für sich selbst auch was oder vielleicht haben wir nicht Quatsch und da hat er also nicht gegeben was wir brauchen da kann ich schon mal kommen schön wieder da wird da ja mal das ist ja das war das wir da waren das schön schon was da da bin ich bin da schon mal schön schön wird da bin ich da da das ist schön war sehr schön die Position Adrino primo sacro passando dico sta prasci nazionale რამდენიკა დონის ინვალიდი ხუთა აჭიჭი რამდენიკა რამდენიკა დონის ინვალიდი ორი ამ სულში წარმო ماشي ვიცი რა არის 14 კაცია და 14 კაცი ევროპატონი 14 დონის მეორე ჯგუფის და პირველი ჯგუფის ინვალიდი მარტო ამ პირველი ჯგუფი ახლა აჭიჭი რეამინაციაში რეამინაციაშია და კაცი აყავს პატრონი ეს ერთი ახლა ერთთან ეს 9 წლის განმავლობაში რა გამიკეთეთ ერთ ხელახლა მიხარდეთ ხო ამდის აი რა გამი მე წინა რა უნდა მოვიდეს საფეთს მე დავად თითქმის უმის ინვალიდობა ფეხია. მე თქონდა რა უნდა გარერთა. ამიხსენით ვინ ყავთ ქუთაისში ამის ინვალიდებს აი პასუხებელი. ხო, აი ვეტერანო აშვილი შეხვედრით გადავდოთ. როცა ჩვენი პრეზიდენტი ისახის ყველაფერი მაგრად არის. აი გაიშნიკი არის, გაიშნიკი მაგრამ ანუ დააჭიდეთ ბულვაში. აი ოფილი გაიშნიკი ყავთ ვეტერანები თუ როცა. ერთი წუთი ადამიანი რომელიც აქ გამოვიდა დღეს და დასვა თავისი პრობლემები ძალიან მეტკინა და მეტკინა რომ აი რა ერთმანეთზე დაფიქტი გულახდი და თქვი თურმე აი ის მე მიგხვდებია ჩვენ რომ აი ადამიანმა რომელმა ფეხი დაკარგა ფეხი ინვალიდია იმასთან მისული ყავით და მადლობა გვაქვს ეს რეალობა ამას ვერ გავეხე საგრებულობ კანონით დადგენილ ვადაში გამოაცხადოს მიგენის ვაკანტური ადგილის დასაკავებლად კონკურსთა შექმნა გაფორმებული და მიუკაცებელი საკონკურსო კომისია რომელსაც კანონი ასევე საკუთარ მიუთითებს. საგრებულო მიიღო სამაგრებელი აქტის ოპტიმიზაციის კომისიის შექმნის თაობაზე, რომელიც შეისწავლის ვიფაქტორობაში არსებულ სამსახურების არსებობის აუცილებლობას და ამ სამსახურებში დასაქმებული და რაოდენობის აუცილებლობას. საგრებულო ვაწვევთ ერთი ფაზა დავჭერ, თუ საგრებულო მოახდეს კოალიციის სამაგრებელი ოპტიმიზაციის მიმოხილებას, პირდები ასეთ შემთხვევაში კოალიცია შეიძლება ზარაფს დააერთიანოს საკუთარი ადამიანური რესურსები და მიმართოს ისეთ ვატიკანურ ღონისძიებას, როგორიც არის სასამართლო და საბოლოო ჯამში საპროტესტო აქციები. ამავდროულად კატეგორიულად მიენიშნებით, რომელი პოლიტიკური პარტიის ქართულად ინტერესებს და ჩვენ საზოგადოების სექტორი როგორ ჩავწესდით, ისევ აგრეთვე პოლიტიკური პარტიული ჩარევების გარდა. გასაგებია.